ესეთი კარგი არ იყო, როგორც გვინდოდა და რო ყოფილიყო და როგორც რეპეტიციებზე იყო. თორე საბოლოო ჯამში კარგი ცეკოლი. ცუდი არ იყო, მაგრამ ანუ ბევრად კარგი იყო რეპეტიციაზე. და პირველი აუტსაიდერი. ნინი და ოთო. აუტსაიდერებში დგომა ჩემთვის არ ნიშნავს იმას, რომ მე სტიმული დავკარგე. პირიქით, ჩემთვის არის ის, რომ უფრო მაგრად ვიცეკო ამ ტურში და უფრო მოუმატო და მოვინდობოდა. შემდეგ ტურში იცეკებს ამ ორი წვილიდან ერთ-ერთი. ნინი და ოთო! ესე დაიწყე. ირა. აი, ეს ცეკვა. ანგო, ну, ძალიან დიდი მეტებს ვამყარებ და არ ვიცი. ეხლა სანამ არ დავარდება ბოლომდე, იქამდე აი რაღაცა საკეთებს სარკის წინ და ვარჯიშობს. ვარაუდობთ, რომ იყოს ძალიან ენერგიული, ნეფიანი და აგრესიული ტანკო დავდგათ. და და ვამა. ეულებრივი პლუს 18 იყო. აა, კუკანდა წინ. ა ვიცი, ვიცი. ჩვენო ძვირფასო გულშემატკივრებო. ძალიან გთხოვთ, რომ დაგვიმესიჯოთ ნომერზე 95-100, იმიტომ რომ ძალიან არ გვინდა რომ დავტოვოთ პროექტი. თქვენი მეზობლად ჩვენ არ შეგარწმუნოთ თქვენ და თვითონ ტელეფონიდან, თვითონ SMS-ით ეხლა შეგიძლია დაამესიჯოთ ამ პროფაილის ყურების დროსაც. ნამდვილად. თქვენ გიგონეთ, მე არ მეტირება ძალიან. ადე.